მოგესალმებით. ყველაფრის თეორიის, ანუ ერთიანი ველის თეორიის, იგივე კვანტური გრავიტაციის თეორიის ლაგრანჟიანის საფუძველზე ახალი მსოფლიო მნიშვნელობის აღმოჩენებისა და მიგნებების გაკეთება მოხდა ისეთ ფუნდამენტურ სამეცნიერო სფეროებსა და საგნებში, როგორებიცაა პირველი ვეფხისტყაოსანი, მეორე თამარიანი, მესამე არეოპაგიტიკა, მეოთხე ქართული ენა ლაზარე, მეხუთე მარტის თვის წელიწადის კალენდარი, მეექვსე არიან ქართლი, მეშვიდე ლათინური ამბანური დამწერლობა, მერვე ინგლისური ენა, მეცხრე პალეოგრაფია დამწერლობათა მცოდნეობა, მეათე მათემატიკა, მეთერთმეტე ფიზიკა, მეთორმეტე პირამიდები, მეცამეტე საბრძოლო ხელოვნება რკენა, მეთოთხმეტე ატომი, მაგნიტური ველი, მეთხუთმეტე კონსტანტინე გამსახურდიას შემოქმედება, მეთექვსმეტე მსოფლიო რენესანსი. ამ აღმოჩენების უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ კვანტური გრავიტაციის ლაგრანჟიანი მათემატიკურად ხსნის იმ ერთიან საინფორმაციო კოდს, რომელიც ერთნაირად მუშაობს როგორც ფიზიკურ ატომში, ისე ვეფხისტყაოსნის გენიალურ სტრუქტურაში. მადლობა ყურადღებისათვის.